ამიწიეთ, კიდე ამიწიეთ გრადუსი მეტი მინდა. გრადუს ტესტის დროა. ეს არის მეგობრებო ყველაზე პატარა ზომის მანქანა, რაც კი აქამდე ყოლია და ეხლა ამ მანქანას უფრო კარგად გაგაცნობთ. პირველ რიგში გეტყვით რომ ეს არ არის სათამაშო ვერსია, იმის და მიუხედავად რომ არის პატარა და რა ბრენდია და რა ის არის, ესენი შენ გვითხარი რა და რა გაგაკეთებული კიდე. შეცვლილი აქვს პრაქტიკულად ყველაფერი, ლინკები, საბურავები, აუ, ესენი ანახეთ რა, ესენი ანახე პროსტა. მე გეტყვით რომ მთელი გული და სული აქვს ჩადებული ამ მანქანაში და ხო, ფასი რა არის? 1000 ლარი. 1000 ლარი და ჩვენ 1000 ლარიან პატარა მანქანას გაუმზადეთ 50.1 გრადუსი, მზად ხარ? კი, დავიწყოთ. დავიწყოთ. 50 და 1, დავიწყეთ. პატარა კაცი. ამიწიეთ, კიდე ამიწიეთ გრადუსი მეტი მინდა. შემდეგი, რამდენი? აი ესე სტაბილურად არის. ძალიან ჩვეულებრივად ადის. კარგი. და ესეც ჩათვლილია. გიო საჯობა. შენ რო გსაჯობა, ამხელა ჩეროკს ხო არ ღადაობ? წავიდა 53. მიდის ჩვეულებრივ. აა! მეტკინა პატარა, მეტკინა. მეტკინა. აი, აი, იჩქარე. სად მიდიხარ ბიჭო? ბიჭო, მიდიხარ? ოი, რა საყვარელი, ნახე მაგარი. ბრონკო გადაკეთდა რუბიკონად. გავაგრძელეთ, წავედით. 54 გრადუსი და წავიდა. ეს უკვე ჩუჩუ ძალიან მაგარია. იგივეა. საღო. ვამატებთ კიდე. 54 და 7. ბიჭო, 10-ის ხო არ ღადავ? ბრავო. 55 გრადუსი და ეს პატარა წავიდა. ადის 55 დაჟე ერთია. მოკლედ ეს მანქანა სასწაულებს ახდენს 56 და 1. ხო არ ღადაობ. ნახევარი თუ გადალახე ჩათვლილია. ეგ არის. მეგობრებო, აი ამ კაცს შეხედეთ და კარგად დაიმახსოვრეთ. ანუ ამას ვაჯობეთ. და მთავარი არ დაგავიწყდეთ კახას არხის გამოწერა. რა თქმა უნდა, დაგვიჯერეთ. აუცილებელია.